Ახალი მემარჯვენეები კოალიცია ქართულ ოცნებას პოლიტიკურ ბრძოლას უცხადებენ. ბიძინა ივანიშვილის კრებთან კავშირზე ხელისუფლების შემდეგ უკვე მემარჯვენეები ალაპარაკნენ. დავით გამყრელიძე ბიძინა ივანიშვილის ბრალდებებზე გაბრაზდა და ჩოლ ზომიერ სტილს უღალატა. ის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ინტრიგების ხლართვაში ადანაშაულებს. Ახლების ლიდერის გაღიზიანება მისივე თქმით ბიძინა ივანიშვილის მიერ მემარჯვენეების ხელისუფლების დამატებად მოხსენიებამ გამოიწვია. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ შუა გასაკრებ სუბიექტებად ქრისტიან-დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები იგულისხმა, დავით გამყრელიძემ ბეჭდური მედიის საშუალებით უპასუხა. Tu ივანიშვილმა ფრაზა იმით გაამართლა, რომ ბრალი ორმაგ თამაში დაგდო, ეს მისი მზაკვრული ტაქტიკა მგონია. მას სურს ცილისწამებითა და ბრალდებით მოიცილოს ის ადამიანები, რომელთა მოსყიდვა და შესრუტვა ვერ შეძლო. Ახალი მემარჯვენეების წევრი მანანა ნაჭყებია ლიდერის აზრს იზიარებს და პოლიტიკურ კოალიციას ღიად უპირისპირდება. ბიძინა ივანიშვილს არც ერთ შემთხვევაში და არც პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც კოალიციაში შედიან, არ ვაპატიებთ ცილისწამებას ახალი მემარჯვენეების მიმართ. არ ვაპატიებთ იმას, რომ ახალი მემარჯვენეების ხარჯზე მოისუფთავონ გზა. ქართულ ოცნებაში მემარჯვენეებს მოქალაქეობრივი პოზიციის ნათლად გამოხატვას ურჩევენ და აცხადებენ, რომ შუა გაკრეფაში სწორედ ეს იგულისხმება. შუა უნდა გაიკრიფოს სწორედ ამას ნიშნად, რომ უნდა გქონდეს პოზიცია. Რომელ პოზიციაზეც ხარ, შენი პოზიცია არის მხოლოდ საპატივსაცემი. მაგრამ აი ეს პოზიცია რო გიჭირავს, რომ იცით ხო, მაგრამ არა და იქნებ და ვნახოთ და როდესმე. Ეს არ არის მოქალაქეობრივი პოზიცია. Ახალ პოლიტიკურ რეალობაში ახალი მემარჯვენეების სუსტ პოზიციაზე საუბრობს ექსპერტი სოსოცის გარიშვილი. მისი აზრით, პარტიამ დღევანდელი რეალობის წინაპირობა პოლიტიკური რვიანის გაექვსიანებით თავად შექმნა. უთხეში მომწყვდეული აღმოჩნდა, ჩემის აზრით, უბრალოდ ყოვლისა იმის გამო, რომ თავადვე მემარჯვენეებმა აირჩიეს ასეთი გზა, რომ ისინი მონაწილეობას მიიღებენ მხოლოდ იმ აქციებში, რომელსაც თვითონ დაგეგმავენ. Და გამორიცხეს საკუთარი პარტია რაიმე კოალიციური თანამშრომლობისთვის. ექსპერტი ფიქრობს, რომ მემარჯვენეების მიერ მესამე პოლიტიკური ცენტრის შექმნის მცდელობა არარეალურია.